ჩემო კარგება, მოგესალმებით. მე მინდა პირველ რიგში ბოდიში მოგიხადოთ, რომ ამდენხან ვიდეო ვერ გადავიღე. როგორც ატყობთ, ჩემი ხმა არის ძალიან ბოხი, რაც იმით არის გამოწვეული, რომ ძალიან ავად ვიყავი, გრიპი მქონდა და ეხლაც ჯერ კიდევ არა ვარ გამოსული მდგომარეობიდან, მაგრამ შევეცადე დღეს დილით, რომ ერთი ვიდეო თქვენთვის აუცილებლად ამეტვირთა. ამ ვიდეოთი მინდა მე უჩას გამოვეხმაურო, რომელმაც ძალიან საყვარელი შეტყობინება გამომიგზავნა, რომ ელოდება ჩემს ვიდეოს მოუთმელად. დიდი მადლობა უჩა, და სწორედ ეს ვიდეო გეძღვნება შენ, ჩემ როგორც ჩემს ერთგულ მაყურებელს. მართალია ჯერ ცოტანი ვართ, მაგრამ არა უშავს. ჩემთვის თითეული თქვენთაგანი ისეთივე ძვირფასია, როგორც თითქოს ძალიან ბევრი ყოფილიყავით, მაგრამ ეს იმედია მომავალში შეიცვლება. მე ძალიან პოზიტიური და ოპტიმისტი ადამიანი ვარ, ასე რომ ამაში ეჭვიც არ მეპარება. ეხა რაც შეეხება დღევანდელი ვიდეოს თემას, დღეს არის ორშაბათი. ეხლა მე გავემზადე და მივდივარ სამსახურში და ისე არ მინდოდა წასვლა, სანამ ამ ვიდეოს არ ჩავწერდი. დღევანდელი ვიდეოს თემა არის მოტივაცია, ანუ თუკი თქვენ ორშაბათიდანვე დაიწყებთ ესეთივე შემართებით, მოტივაციით, მთელი კვირა გადასარევად ჩაივლის, ეცადეთ და იცოდეთ, რომ გადაწყვეტილება არის თქვენ ხელში. ან დაიწყებთ დღეს პოზიტიურად და იქნებით მთელი დღის განმავლობაში დღე გადასარევად ჩაივლის და იქნებით პოზიტიურად დამოხტულები, ან იფიქრებთ იმ უარყოფით და ნეგატიურ ამბებზე, რომლებიც გადაგხდენიათ, ან რაღაც პრობლემა გაქვთ გადაუჭრელი და რომელსაც ვერ ჭრით. დაიწყეთ თქვენი დღე აუცილებლად პოზიტიურად. ეს არის ჩემი დღევანდელი ვიდეოს მესიჯი, რომელიც მინდა რომ თქვენამდე მოვიტანო. გადაწყვეტილება თქვენს ხელშია, როგორც უკვე გითხარით. და ერთადერთი კიდევ, რისი თქმაც მინდოდა, გამოარკვიეთ, თუ რაში მდგომარეობს თქვენი რატომ. აი მაგალითად, რატომ დგებით დილით ადრე? რა გაქვთ მიზნად დასახულად? სად დგეხართ ეხარ და სად გინდათ რომ მიხვიდეთ? დაადგინეთ თქვენი რატომ ცხოვრებაში. და მოტივაცია თავისთვის მოვა, მერწმუნეთ. ერთი კიდევ რაც მინდა გითხრათ, რომ როგორც დამწყებ YouTubers, მე ვიღებ ჩემს ვიდეოებს ჩემი მობილურით. მეუღლემ დაბადების დღეს თან დაკავშირებით მაჩუქა ახალი მობილური, რომლის შტატივით შეუკვეთე და ამაზონიდან ჯერ არ მომსვლი, ასე რომ ველოდები, და ასევე განათებად შეუკვეთეთ და არ მოსულა, ასე რომ ბოდიშკი ხდით ესეთი შუქისათვის. მე ვატყობ, რომ სახეზე ლაქები მაქვს, მაგრამ ეს ასე არ არის, უბრალოდ ეს ჩანს შუქზე. დღევანდელი ვიდეო კი სულ ეს იყო. გისურვებთ პოზიტიურ დღეს, დარჩით ყოველთვის პოზიტიურები და არავის მისცეთ უფლება, რომ დღე გაგიფუჯოთ და ნურავი საჩუქებთ თქვენს ძვირფას ენერგიას, გაუფრთხილდით ენერგიას, რომ დღის განმავლობაში ენერგიით სავსენი იყოთ და მხოლოდ პოზიტიური ხედვით გადაწყვიტოთ და განაგოთ თქვენი ცხოვრება და მიაღწიოთ და მიხვიდეთ იმ მწვერვალამდე, რაც გინდათ რომ დაიპყროთ და ჩაფიქრებული გაქვთ. აბა თქვენი ცით დროებით, გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. დარჩით ყოველთვის პოზიტიურები, თქვენი მაკა. ნახვამდის.